მივდივართ ბავშვებთან და ყველას აზრი გვაინტერესებს, როგორი იყო ჩვენი შვიდდღიანი სპორი ტურნე და მოდი ნახოთ, რას გვეწვიან ჩვენი ახალგაზრდა თაობა. აქ არიან და აბა გამოკითხოთ ეხლა, ვინ რა დააშავა ამ შვიდდღის განმავლობაში. აბა კიდე რა დაგამახსოვრე? მას რა დამასხელია გაფხოჭიმე? ოხ. გადავახტუნე მას და განკარგა ფრინებს. ძალიან გავატარე და დავიწყარე მაგონერ დახშევა სამუდამოდ ჩემი აზრით და თურიც იყო, კარგიც იყო, ხიარულიც იყო, ყველაფერი ერთად და ჩემი აზრით სამუდამოდ დარჩება ეს მაგონერები ჩემთვის. რაც აქ გადავხვდით, ყველაფერი ძალიან მომეწონა და ეს ყველა ამბავი და ყველა ყოველი დღე და წამი და წუთი გამომახსოვრდება ყველაფერს. თავიდან არ მიცოდივარები როგორი ქონდა, იმიტომ რომ პირველზე ხარდოები და ესე მგონი რომ ძალიან ბევრი ხაიმე მოხსოვრება ეს დღეები და ძალიან კაი დრო გავატარე და ძალიან ბევრი ახალი მეგობარი შევიძინე და ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინე. აბა მას მოყვე მას ყურიზი? დიდა რომ მოყვე? მოყვე. აი შენ არ ყვე ბიჯე რომ აი ყველაზე მაგარი დრო გაატარე და რაღაცა, ხო? აა მაშინ მაგასაც მოყვე. აა ვიდი. მოგლენ ჩემოთახში არის ამ ძალიან მოსიყვარულე ხალხი მას. ძა. აი გამორჩევით აი ჯოზე მას. ვინ ვინ? ჯოზე. აი ჯოზე. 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 აი აგერ მასე. ასე ჯოზე? აა ხო ჯოზეა. ფოტო შოის? ჯოზეს ესახმო. ჯოზეფი. ჯოზეფი. ანუ რეალურად ესახმოა. ნამდვილი გამომეწია. მას ძალიან სასიამოვნო გარემო იყო და ძალიან თბილი ადამიანები იყვნენ. მეგობრული ხალხი იყო და ძალიან დამახლოებით ერთმანეთთან მას. აი მაგალითად მე დაალექსი. მას ძალიან თქვენ ყველაში ერთხელ მოგიწევთ ამ ჩემთან აკადემიაში ყველას მოს ლაფულა ჩემ არის. მართლა? მე და მე მოვა, მე გამოჩნდა. კაი, რას გაიხსენებთ? სასაცილოს. სასაცილოს, კიდე ვინ მომიყვებით? პირველად იმას გავიხსენებ, რომ ჩემი და ალექსის ცეკვა მას და კიდე რაღაცა ხუმრობენ მას. ჩემი ალექსის ცეკვა. კაი. და მეორეს გუშინ საღამოს რას მოხდა მას? მოგლენ გუშინ საღამოს არ გვიძინებოდა რა მას მე ჯოზეს, ალექსანდრეს და ანდრიას მას. ხოდა მას ესე რაღაცა გადავწყვიტე მას, რომ ანუ ზემოთა ის ხაულობდა მას. აქ ეხა ჩვენ ვიღაცა გვაკლია. როგორ არიცით ვინ? ტერეფანში ანიანის ზახილმა არ დამაძინა და ვინ არის ისანი? ანიანი. აა შეხარ გო. შენ ესე იგი მოკლედ სულ უბრახუნებდი კარებებზე? ხო მას, ანუ ჩვენ გამოთქვა და დაგვეძახა ერთმანეთს. ხედავთ, ანუ როგისმოდეთ მე ზედა სართულზე ჯაზარდით ერთმანეთს. კურიოს რას გაიხსენებს? მას, ანუ აივნები და ლაპარაკობდი თავიდან, კოდი ვარ ქონდა მოკითხული, მაგას მეძახდი. ანუ Wi-Fi-ის პაროლი რო არიცოდით? ხო, არა, ერთმანეთი ინტერნეტი. მას ვაზია. ცეკვაზე მიხაით ორორის იყო ყველა. ცეკვა ძალიან კაი იყო, დამღლელიც იყო და მაგრამ ან კაი. და მე მომწონს. ეგ პირველად გამოსული. ცეკვის მომწონა ძალიან მომწონს. რა მოგეწონა ყველაზე მეტად აი აქ? ჭამა. ჭამა. ჭამა და ცეკვა. ჭამა მოგეწონა? პირველი ადამიანი ვინც აქ ჭამა მოიწონა. ტაში. მეც არ დაგიმალავდა, ძალიან მაგარი ყובה აქვს. აი ამ სასტუმროს იკეთებ ეხლა პიარს. ნახევარი მილიონი ჯიბეში ჩავარდა. კაი. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ იქნება მაიამიში. აა, ოღონდ ხალკი დიგიში და საბეზნეში. ზათუნა ვიყოთ მაგისტრის. გასტროლები. იმიტომ ვივარჯიშეთ, რომ მანდ უნდა ვიყოთ. აბა, გაიცანით ანდრია, ყველაზე წყნარი. აი ძალიან წყნარი. თეთრი, თეთრი, აი როგორი თეთრი, იცი რომ ზაგარი, ზაგარი არ მიდის მაგაზე. რაღაცა ანუ მზე არ უხდება და ყველაზე წყნარი ადამიანი. აბა გაგვიზიარე შენი
მე რაღაცა ორი სამი თვე რაღაც ცეკვაზე დავდივარ უკვე და ძალიან დიდი ინტერესი გამომიჩნდა. ეს არის ჩემი პირველი სპორტი ცეკვაზე და მეგონა რომ არ იქნებოდა საერთოდ მომხრელი, მაგრამ ძალიან კარგად დავიღალე და ცეკვა ძალიან დამეხმარა, რომ ცოტა ფოკუსი მქონდა და ცოტა რომ უფრო ყოფილიყავი გამწელი და ჯანტელობა მომიშალა. ასე საჭმელი ძალიან მომეწონა. ასე რომ შეყავ ხოლმე, რომ ძალიან მომეწონა მეჩება. ის თუ მოხდა საფარო ყველაზე დიდი კერის და გაძინებს. ცეკვაზე რა სიტყვით ბიჭებო, როგორი იყო თქვენი ცეკვა? ძალიან გამღლელი და კარგი იყო და გაუფრიანდები ხოლმე. ამდენი მარილი და მე. კარგი იყო რომ ახალი ილეთები მიწავ. და სექტემბერში უფრო დავხვეწავ, ხო? ამის ხوار გაიხსენ კურიოს სასაცილო. პირველ დღეს მას ეს იყო მიზეზი რომ ყოველ დღე ჩილის დროს არც ერთი წუთი იყავი ჩემ ოთახში. აა, მაიცა, ანუ შენ ესე იგი ეცადე მაქსიმალურად გართობისკენ ქონოდა მას ყურადღება და აა, ვერ გავიგე. მას ერთი წუთი მეყოფა ძილი. აუ,